გორანდო ჩატაშვილს მეგონი არამხოლოდ უნივერსიტეტის კურსთან დამთავრებულთა შორის უკავი განსაკუთრებული ადგილი, არამედ ქართულ პროზაში, მწერლობაში, ლიტერატურაში. მე მგონია მიმაჩნია ესე რომ და არამხოლოდ მე რა თქმა უნდა, რომ გორანდო ჩატაშვილი ეს არის მოვლენა, რომელიც არის მართლაც მსოფლიო მასშტაბის მწერალი და ნამდვილად მოხარული ვარ, რომ დღეს ასე იყო დარბაზი, ყველა თაობის წარმომადგენელი იყო მოსული, სკოლის მოსწავლეები, სტუდენტები, პროფესორები. არის ძალიან თბილი საღამო და ძალიან კარგი ტრადიცია ჩამოყალიბდა უნივერსიტეტში, როდესაც ჩვენ ვიწვევთ კურსდამთავრებულებს და განსაკუთრებით ხაზი მინდა გავუსვა იმას, რომ პირველი მწერალი, რომელსაც გადაეცა ამ ფორმატში უნივერსიტეტის მედალი, არის გორან დუჩანაშვილი. დღევანდელ დღეს რაც კეთილგანწყობა და სიყვარული და თანადგომა ვნახე, ეს დიდ ბედნიერებასთან ერთად დიდ პასუხისმგებლობასაც მაინიჭებს და მუშაობ ეხლაც და მეც მეთმაქნას რომ მომცეს იმის ძალა რომ გამემართლებინოს ეს დიდი სიყვარული ამ ჩემთვის ყოველთვის მშობლიურ უნივერსიტეტში როცა სწავლობდი და იმის შემდეგ აი დღესაც ეს უწყვეტი ურთიერთობა ჩემი პატივისცემით აღწევს და უნივერსიტეტი სადაც დიდი ივანე ჯავახიშვილი ქუდმოხტილი შემოდიოდა. გურამდო ჩანშვილის სკოლის ასაკიდან ალბათ ყველა საყვარელი მწერალი არის და არაჩვეულებრივი არის რომ ახალგაზრდობა ატარებს ასეთ შეხვედრებს და სურვილი აქვს რომ შეხვდნენ მწერალს და ცოცხლად მოისმინონ მისი კომენტარი ან თუნდაც რაიმე აზრი საკითხებზე რომელიც მათაც აწუხებთ და აინტერესებთ მის მწერლობასთან დაკავშირებით და ან მის პირად ცხოვრებასთან.